Datul Sufașului, a cei tale, Lusa Cartoastui, s-a parlament, a cei care au fost în scandal, a cei care au fost în scandal. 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 A cei care anu avianu baze. Salian detaliat însă obra sababu adzem davato surgulazem. Sacrebulo șilelo sarumat gândemba. Mai masuera pesta vamateb. Întotdeauna mes martlat are suki duresad. Sahipato proiecti calakistuis. Da amaze sabada vato lelodan. Ca cilebit competentura ca obroben. Pe urmă de erti pacti minda gavixeno. Ici tromel ce sa zlua pe uristuis are aris snobili. Da, es pacti eheba concret ulad am teritoriis taobaze Ivanishvilis tavdapirvel hedvas. Es tavdapirvel shveguliskhob sadgats 2012-13 წლის პერიოდი და მე მინდა ყველა მიცოდეს. Ესე იგი ბევრ სხვა მეტამორფოზასთან ერთად მისი ცნობიერება თუ ხედვები ძალიან ბევრ თემაზე საიდან სადამდე მოვიდა. Ბევრი საუბარი ქონდა ჩვენ იმ პერიოდში კონკრეტულად ამ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ მასშტაბს მის საკუთრება იყო ეს ტერიტორია და ჰქონდა იდეა რომ აქ გაკეთებულიყო ეგრეთ წოდებული თავისუფალი სივრცე. Ანუ სივრცეები, სადაც იქნებოდა ადგილი თეატრალური მოღვაწეებისთვის, მუსიკოსებისთვის, ახალგაზრდებისთვის, სადაც შეიკრიბებოდნენ, სადაც სხვადასხვა ლექსებს წაიკითხავდნენ. Ეს ცოტა უკვე იუმორის ჟანრია, ეს მუსიკიდან წახალისება თავისუფალი ხალხის. იუმორია, მე გეუბნებით, რა იყო ჩანაფიქრი. Რა ქონდა, რომ აი ამ ტერიტორიაზე გაკეთებულიყო ბევრი და დიდი სივრცე თავისუფლების სივრცე. Მაგრამ მაშინ გჯეროდათ, რომ ეს შეიძლებოდა რეალობა თქცეულიყო. Დიახ. Და ეხა გჯერათ, რომ მაშინ სწორად გჯეროდათ. Თუ აი ახლა შეგიძლიათ გადახედოთ თქვენს მაშინ დორცმენებს. Მოდი ის შეიცვალა, თუ უბრალოდ ის გატყუებდა თქვენს. Იცით რა, დღესაც ბევრი მატყუებს, შესაძლოა. Მაგრამ რაც სწორია, მე იმას მხარს ვუჭერ. Და დიახ, თავისუფალი სივრცის შექმნას მხარს ვუჭერდი. Და ამბობდო დიახ, ქალაქის ცენტრში ზუსტად ასეთი რამ უნდა გაკეთდეს. არქიტექტორები ჩამოიყვანა, მე მგონი დანიიდან თუ ფინეთიდან ამ საკითხის შესასწავლად. Აქ მნიშვნელოვანი სხვა რამეა. Როგორ ხდება თავისუფლების სივრცის კონცეფციიდან, სწორედ რომ საპირისპირო, არა თავისუფლება. Ანუ იმ ტიპის პროექტის განხორციელება, რომელიც მარტო ამ ტერიტორიის პრობლემა კი არ არის. Მთელი ცენტრის პრობლემაა. Თქვენ თქვენ შესავალში აღნიშნეთ, შესწავლილია თუ არა რა გავლენა ექნება ამ მშენებლობას ქალაქის ინფრასტრუქტურაზე, ტრანსპორტზე, გარემოზე, უამრავ სხვა რამეზე. Შორს რომ არ წავიდეთ, იქვე რომ ბევრი წლის წინ სხვა ხელისუფლების დროს სამშენებლო კომპლექსი აშენდა, აი ვერისბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე. Იმან უკვე რა გავლენა მოახდინა, ამას ხომ ხედავთ. Ასეთი მშენებლობები რომ განვითარდა ვაკის ტერიტორიაზე, ამან რა გავლენა მოახდინა გარემოზე, ქალაქზე და ასე შემდეგ. Ამიტომ რუსეთის ინტერესები არის ამაში. Მე რასაც ვაკვირდები, მგონია რომ არის რუსული ბიზნესის. Მაგრამ პირველი და თვალშისაცემი ესა რუსული დამოკიდებულება და რუსული ხედვა, ანუ ავტორიტარული ხედვა, რომ ქალაქი ჩემია და სადაც მინდა, რასაც მინდა, იქ ჩავდგავ და ავაშენებ, თუ ეს მომგებიანია ჩემი. Აი, არის არგუმენტი კახაკალაძის რიტორიკის საწინააღმდეგოდ, რომ ოპოზიციას უბრალოდ არ ქსურთ წარმატებული პროექტები, რაც ვთქვათ, შეხმატებდა ქულებს მართველ პარტიას. მათი საყვარელი თემა რომ რომ აი ესე იგი ჩვენ უკეთესები ვართ ვიდრე წინა ხელისუფლებო. Იქნებ წინა ხელისუფლების ნალაპარაკები ამოიღონ ასეთივე თემებზე. ასეთივე თემებზე. ალექსანდროვის ბაღში რომ შენობა ჩაიდგა შუა ბაღში. Машинაც ვინც აპროტესტებდა, ამბობდნენ რომ ესე იგი თქვენ არ გინდათ ქალაქის განვითარება და ასე შემდეგ. Ამიტომ გავსი ტიპის მასშტაბის არ ყოფილა. მასშტაბის არაფერი შეიძლება რა ვიცი. მე ის თქვა მინდა, მე ის თქვა მინდა რომ მშენებლობა და განვითარება ქალაქს ჭირდება. მაგრამ უყურეთ ქალაქს კიდე რა ჭირდება? აი საცობები რომელთაც ახლა ყველა შეწუხებულია და ის ხელისუფლების წარმომადგენლებიც მიხედავთ იმისა რომ ბას ლეინებზე ბევრი დაარბეინებს თავის მანქანას ისინი წუხდებიან მათი ოჯახებს რა უნდა საცობები საცობებია რა უნდა მოაგვაროს ეს რა უნდა მოაგვაროს და ქალაქის განტვირთვამ და არა დატვირთვამ არა მხოლოდ ცენტრის
ქვეყნის დეცენტრალიზაცია უნდა მოაგვაროს ეს. Როდესაც ადამიანებს საშოვარზე წასვლის და ოჯახის ჩენის ერთადერთ საშუალებად თბილისში ჩამოსვლა აქ დარჩენილი და ხელისუფლებაც ხელს უწყობს ამას რომ თბილისი ახლა უკვე ცენტრი აქციოს თბილისი ხომ არის ქვეყნის თავკომბალა და ახლა ქალაქის ცენტრი თავკომბალის თავკომბალა რომ საერთოდ ვეღარ გაიარო იქ. Აი მოდით ძალიან პრაგმატულად რომ შეაფასოთ და გადავალთ სხვა საკითხებზეც რა არის ამ პროექტში პოზიტიური და კარგი. Să ne ținem să pierzonei, o să întâlnim riscuri bistrăcari, să cuți năsăr, fapt obișnuit snobil. Abia cei așali șenoba, romelșit beuri partii cneba. Chiar bisezeți și chiar te-ai săric argi. Magram sădket de baies. Rame schemași zises, rame ახალი უბანი შენდება, სადაც მაღალ სართულიანი შენობები იქნება თავისი ახალი დაგეგმარებით, მისასვლელი გზებით, საკანალიზაციო სისტემით, არ ვიცი, გამწვანებით და ასე შემდეგ. Ლისის ფერდობზეც გაშენდა ახალი საცხოვრებელი ფართები, რომელიც ბევრი საერთაშორისო, არ ვიცი, კონკურსის გამარჯვებულია, თავისი კონცეფციით, თავისი დამოკიდებულებით ბუნებისადმი, ადამიანებისადმი, ქალაქისადმი. Amitom, ახალი მშენებლობა, ცუდია თუ კარგია? Ახლა ასე ისე ზედაპირულად თუ მიუდგებით, როგორც ძალიან ბევრ ამას უდგებით ხოლმე ამ ქვეყანაში, ხოლმე ახალი კარგია. Მაგრამ სად და როგორ და რანაირად და რა კონცეპტუალურ ჩარჩოში? ჩვენ გახსოვთ, იმაზეც იყო საუბარი, რომ სამთავრობო ქალაქი უნდა გაშენებულიყო, სადღაც ქალაქ გარეთ, ხო, რიყეზე და იქეთ. Ხო, ეს ვინმეც მოწონდა, არ მოწონდა, მაგრამ შესულა კონცეფცია, მიმართულება, რომ ამოდი სამთავრობო დაცელოს, თავი მოუყაროთ სადღაც. Am concretul ce am trăvași, rahteba, gverdze, ისევ შეიძლება, კიდე შეიძლება ავაშენოთ მაღალ კორპუსიანი, კიდე ვერ ასეც გავყვეთ ახლა და ავაშენოთ 30 კორპუსი სართულიანი სახლები. Ანუ ცუდი ის არის, რომ ვიღაცამ თვალი დაადგა რაღაცას და მორჩა ეს კეთდება. Da, ქალაქის გრძელვადიანი განვითარების გეგმა და სქემა, როგორც არაინტერესებდა დღემდე არც ერთ ხელისუფლებას, ასევე აგრძელებს დღევანდელი მთავრობა თავისი მერით. Ii batonu, ca să gebeat cu impostia amestan dacă au și rebit miliardit gam de drebuli Ivan și modit gada ver tot am să chitxe. Roma să țară că da princip și finanțuri resurse, mistui strom politicuri, tavisi perspectiva, tot ca i hang zilbe bine, am că ranești tumța, radamate biti și îți leba it cuas, bergeti și îți ține ma nahla, ideu gam de drebul, ma ideu prometatore, ta sos da otrisli sarciu nebiscerilși. O, იცით, ამით საარჩევნო ფულს შოულობსო, ახლა ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ ამგონია ამდენი უჯდებოდეს რომელიმე არჩევნები მას, ეს ერთი და მეორე, მე მრჩება შთაბეჭდილება რომ მან დიდი ხანია საარჩევნო ფულები უკვე სხვებს შეაწერა, დიდი ხანია. Ისე როგორც მისი წინამორბედი ამას აკეთებდა, ანუ თავისი ჯიბიდან აფინანსებს პარტიას ან არჩევნებს, ასეთ შტაბეჭდილება არ რჩება. Ამის არსებობს ქვეყნის ბიუჯეტი, რომელიც არა მხოლოდ ბიუჯეტი, ამის არსებობენ ბიზნეს წრეები, რომლებიც იღებენ სახელმწიფო შეკვეთებს, იღებენ ასეთი ტიპის პროექტებს და ესე იგი ეს ინფორმაცია კი არა, თქვენს არქივებშიც ნახავთ პირდაპირ მის. Კი, ამისი ტენდენციები არსებობს, მაგრამ არა ტენდენციებს არა, მის მიმართვას ბიზნესრეებისადმი ეცხდებოდა 2016-ში, მე მგონი, ერთ-ერთ შეხვედრაზე ბიზნესრეებში, მან პირდაპირ მიმართა, რომ კარგია, რომ აღარავინ გაწუხებთო თქვენო ახალი ხელისუფლებიდან, ძველი ხო გაწუხებთ, ახალი აღარ გაწუხებთ, ხო კარგიაო. Იქ ხალხმა დაუქნეთო, კი კარგიაო. ხო და ახლა მიხედეთ თავს, რომ ესე იგი ისეთ ხელისუფლება იყოს, რომელიც აღარ შეგაწუხებთო. Ეს ძალიან მკაფიო სიგნალი იყო 2016 წლის არჩევნების წინ იმ ხალხისთვის, ვინც აღარ დღემდე. Ანუ რისი თქმა მინდა რომ ამ ფულის იმედადა და თუ ეს პროექტი არ იქნება რა ეშველება მას ან აოცნებას ასე არა ასაკი. გასაგებია ეს 1 მილიარდი აქეთ თუ იქით მას გასაგებია რომ საქართველოში პოლიტიკური სიტუაციის დალაგებას თქვათ არც ეხმარება და არც ხელს უშლის. თუმცა არის რაღაცა კონკრეტული ფაქტორები ხომ და ბატონ დავით რაც შეიძლება მის ხელთ აღარ იყოს თქვათ ისეთი ძლიერი ბერკეტი როგორიც თქვა, შეიძლება და ყოფილიყო გასული არჩევნების დროს აი ამ ბერკეტს გარშე ყოფნა, რას გულისხმობ ევროკავშირის სტატუსი. იქნება თუ არა ეს უფრო ოპოზიციის ხელთ ბერკეტი? როგორ ფიქრობ თქვენ, სტატუსიანი ქვეყნის ოპოზიცია არის თუ არა უფრო ძლიერი უკვე აპრიორი? Თავისთავად სტატუსი როგორც ასეთი, ეს არ არის არანაირი ჯადოსნური იარაღი ვინმეს ხელში. Vin rogor gamoi genebs, ise rogor statusisadmi mimoval gzaze, vin rogor moiktsa.
ხო? Და ვინ რა ჩაიდინა, თუ არ ჩაიდინა და ასე შემდეგ. Იგივე იქნება სტატუსის შემდეგ. Ჩვენ სტატუსის თემა ცოტა არ იყოს იმაზე მეტად გავაფეტიშეთ ყველა მერთად, ვიდრე თავისთავად ეს მოვლენა სტატუსი როგორც ასეთი ამას იმსახურებდა ნიშნავდა. Იმიტომ რომ საქმე რა შეუყურეთ სტატუსის მოპოვების პროცესში ამ წელიწადნახევარში საქართველოს შინაარსობრივად ევროპას უფრო დაშორდა ვიდრე მიუახლოვდა. Იმიტომ რომ ევროპიდან ძალიან კაფიოდ მიღებული 12 რეკომენდაცია, რომელიც სინამდვილეში იყო 12 მხრიდან გამეორებული ერთ და იგივე თემა, რომ დემოკრატიული ევროპული სახელმწიფოებრიობა გაამყარეთო თქვენო ქართველებო. Და ეს 12 პუნქტი იქცა ერთმანეთისგან იზოლირებულ ტექნიკურ საკითხად ხელისუფლების მხრიდან და ამით სულისკვეთება ევროპული დამოკიდებულება ზოგადად ცხოვრებისადმი, დემოკრატიისადმი, სახელმწიფოსადმი კიდევ უფრო უკან წავიდა. Მეორე, ევროპული ინტეგრაცია იმ ქვეყნებმა, რომლებმაც ევროპული ინტეგრაცია შეირგეს, იყო საწინდარი ეროვნული კონსოლიდაციის. Ანუ წინ გამოჩნდა საერთო ეროვნული მიზანი. ხელისუფლების გამოისობით ეს საერთო ეროვნული მიზნობიდან კვლავ ჩაება იმ კონვეიერში, აი პოლარიზებული სისტემა, რომელიც უნდა გახდეს და გახადეს საერთო ეროვნული განხეთქილების მორიგ თემად და საკითხად, ნაცვლად კონსოლიდაციისა. Ახლა 9 პუნქტი რომ მივიღეთ უკვე ახალი შესასრულებლად. Ამასთან დაკავშირებითაც ერთ-ერთი პირველი რაც გვეუბნებიან თუ მეორე პირველი მე მგონი რომ ევროპული ფასეულობების ძირგამომცველ საქმიანობას შეეშვითო მანდო. ხელისუფლება მთელი ესე მონდომებით აგრძელებს ამ კამპანიას, რომ ეს ყველაფერი წარმოაჩინოს როგორც უმნიშვნელო ამბავი, აი ჩვენ ცალფეხზე არ დავდექით და ევრო სტატუსი მაინც მივიღეთ. Ჩვენი ვალია პოლიტიკოსებისას და ყველა ნებისმიერი მოქალაქის იმ ადამიანებს, ვინც არის პროპაგანდის გავლენის ქვეშ, განუმარტოს, რომ ეს დამოკიდებულება ხელისუფლების არის საქართველოს ევროპისგან დაშორების მცდელობა. Კანდიდატის სტატუსი შეიძლება 10 წლეულები ქონდეს ქვეყანას. Tu ის მართლა ევროპული სტანდარტებით არ მოეწყო და ვერ მოეწყო. Ოცნებას ამისი განზრახვა არ აქვს. არაფერში არ იგრძნობა რომ ეს განზრახვა აქვს. Ამიტომ ოპოზიცია ექნებათ მოქალაქეები, თუ ჩვენს თანამოქალაქეებს კარგად და მკაფიოდ ავუხსნით, რაშია საქმე, რატოა ხელისუფლების საქმე, რუსული ყაიდის საქმე და რუსული ინტერესების შესაბამისი და რა საქართველოს ხალხის, ქართველი ხალხის და ევროპული სტანდარტის შესაბამისი. Მაშინ სტატუსის მოპოვება, ეს იქნება სტატუსიანი საქართველო, ეს იქნება ოპოზიციის ხელში საარჩევნო ბერკეტი, იმიტომ რომ ჩვენ არ ჩამოვრჩით პროცესს. ევროპა, რომელმაც ეს სტატუსი ჩვენ მოგვანიჭა გასაგებია რატომ? Უკრაინაში რუსეთის აი ამ ვერაგული შეჭრის და ომის გამო და ამასთან დაკავშირებული მოვლენების გამო, სხვა შემთხვევაში ჩვენ შესაძლოა ეს სტატუსი ძალიან გვდომებოდა, მაგრამ ევროპას მთელი 20-30 წელი არ მოენდომებინა და ვერ მოენდომებინა. Ახლა ეს მოინდომა. Კარგია რომ მოინდომა, იმიტომ რომ როგორ განვითარდება მოვლენები სოფლიოში და კონკრეტულად უკრაინის ფრონტებზე, ამაზე დამოკიდებულია ევროპის განწყობები. Ჩვენ რომ არ ჩამორჩით ამ პროცესს და ვითარება არ განვითარდა, ან ძალიან კარგად, ან ნაკლებად კარგად, მაგრამ ევროპის საქართველოს აღარ აღმოჩნდა, აღარ აღმოჩნდებოდა საინტერესო, მაშინ ჩვენ კანდიდატობისთვის შესაძლოა 20 წელი გვეომა. Ამიტომ ეს სტატუსი საქართველომ უნდა შეირგოს. ოპოზიცია ვერ იქნება იმის იმედად, რომ აი რადგან სტატუსი გვაქვს ევროპა, მთელი ევროპა ჩამოვა და დაგვაკვირდება არჩევნებზე და ამით გავიმარჯვებთ. მომავალ წელს მე მგონი 100 ქვეყანაშია გლობალურად დედამიწის ზურგზე არჩევნები. Ამიტომ ჩვენ საკუთარი ძალების მობილიზება გვმართებს ამისთვის და ხელისუფლებას არ უნდა მივცეთ საშუალება თავისი პროპაგანდა გააგრძელოს. Ამისთვის საჭიროა მოსახლეობასთან ამ ყველაფერზე ძალიან დეტალური საუბარი. Ახლა 9 პუნქტიანი გეგმა გადაიქცევა. Თუ გადავაქციეთ ყველამ ერთად ამ შემთხვევაში არასახელისუფლებო წრეებმა, ისეთივე რაღაცა იწილო-ბიწილოთ, როგორც 12 პუნქტიანი იყო, სამუშაო ჯგუფში შეხვალ თუ გამოხვალ, შედიხარ თუ არ გამოხვალ. Თუ ეს იქნება მთავარი თემა, ხო, მას ხელისუფლება იხეირებს, რა თქმა უნდა. Თუმცა ეს კითხვებიც არის ხოლმე პროცესის თამდევი რელევანტური საკითხი. რა თქმა უნდა. ხშირად არის ხოლმე აქ იგულისხმება, ვინ თანამშრომლობს ირიბად და არასასურველ ნაწილში ხელისუფლებასთან და ვინ იცის წინასწარ რომ ახლა არაფერი გამოვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Კარგით. ეს განმარტება რომ ქვეყანაში არსებობს ერთი დიდი სამუშაო ჯგუფი, ამას პარლამენტი ქვია.
Pere arseaus kide patara samshao jgupebi komitetebi. Nu tken khart mokhre rom imshao tam jgupebi. Parlamentshi da komitetebshi chven rogorts mushaobt isovi mushaobt. Im 9 punktshi ratseria, zatseria, nakhvarze met sakitkhebze chven lelos kanon proektebi gvak daregistrebuli parlamentshi. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მართლაც და როგორ იქ წარიმართება 24 წლის არჩევნებამდე მთელი ეს პროცესი და რა მოხდება არჩევნებში, რამდენად დააყენებთ შედეგს და რამდენად შეძლებთ მერე საკუთარი ხმების დაცვას, ხომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა მანამდე ხა დღეში რამდენჯერ, რამდენი ფორმით და რამდენი ჟურნალისტის ვამს ამ კითხვას, თქვენ ჩემზე უკეთ იცით, მაგრამ მეც უნდა გავყვე ამ ხას. შუა შეკრების პერსპექტივის თქვენი ვერსია. Ai vinarian sasuroli partnere, bilelos, tu am etapis, tu ești raicote, ba da sadari su cu ei sitele hazebi, romni si kitas cu encer tu argani hilaut sau barsatski. Nu am te bazi, kitro bi romni sme bari, struliat bune brivi, am asa vaši pasu hebi rom gaice, ma lelos hridan. Am pasu heb sa se vede alian martivi sa kraga caruci, sa puzuelit sa martivat ahsak melda gasa gebia. Im tom rom lelos taužnomarem da lider ma romel scrilo baze, tot ahnistin. Clava virchet tavjdomaret, tumtsa politsapchov mogesenebat ganuaxtet mishnolovnat, memgoni 10 atamde akhali tselia chventan, da es politsapcho chven avirchet soret aso vtkat evropuli standardit, anu mravali kandidatit, paruli kenchisqrit, da ara ise rogorc memgoni khvaltuze gapireps, kho otsneba, ai evropis keno miuzgveba kveqanas, tsinasaro gamogitsxades, ro ai am khalks avirchevto chven 3 dghis shemdeg maze qrilobazeo da esa amati evropuli standardit 12 punkti 9 punkti tas shemdeg. Lelo am sakitshi viqavit da vart tanmindevruli partia tu titon ara demokratiula titon ara mosakhleobistvis zalyan kapiod natkvami prioritetebi ise shemdgom khelisuflebavshi khedavt ra gamodis kholme amiton chveni pasukhebi tematur sakitkhebzets is 1000 lariani pensia ikneba tu stajireba studentebistvis tu megaproektebi tu da ase shemdeg aseve gvak procestan dakavshirebit da shua unda sheikribos mamuka khazarazem zalyan mart ვადამ კაფეოდ განმარტა ჩვენ ლაპარაკობთ იმ მოქალაქეების ერთად დადგომაზე ვისთვისაც ორი პოლუსი ყოფილი და დღევანდელი ეს არის უკვე საქართველოსთვის მუხრუჭად დანახული ჩვენ გვინდა ცვლილება და არა უკან დაბრუნება და როდესაც საუბრობთ შუა უნდა შეიკრიბოს ჩვენ მიმართავთ მოქალაქეებს რომ არჩევანის გაკეთებისას ამ არჩევანის მთავარი ორიენტირი იყოს სიახლე შუა, anu, ერთი პოლუსი და მეორე პოლუსი, რომელიც ერთი მიმართ გადაიხრება თუ მეორეს მიმართ ამორჩეველი, ამით არაფერი შეიცვლება, იმიტომ რომ ხელისუფლება ძალიან კარგად და კაფიოდ და ჩამოყალიბებული, რა ვიცი, პიარული თუ არ ვიცი, პიარ ტექნოლოგიური გეგმის მიხედვით ძალიან კარგად იყენებს ამ ორ პოლუსიანობას. მეორე პოლუსიც, anu, ყოფილი სახელისუფლებო ცენტრი, გამალებული ცდილობს, რომ თავი წარმოაჩინოს ერთადერთ ალტერნატივად, რომ მის გარეშე ქვეყანას მომავალი არ აქვს, ამიტომ ასეთ ვითარებაში დიახ, ის ადამიანები, ვინც თვლიან, რომ ქვეყნის მომავალი გადის ახალ ძალებზე, ახალ ძალაზე, ლელო არის ერთ-ერთი წამყვანი ძალა და ჩვენ ვთვლით, რომ ლელოს მიმართ ინტერესი კიდევ უფრო გაიზრდება არჩევნებამდე და დიახ, აი ეს შუა უნდა შეიკრიბოს. რა ჩვენ არის ახალი? აი შუაში რომ უნდა იყოს ძალა, რომელიც არც ერთ პოლუსს ეკუთვნის და იმ ძალამ არის სასურველი ვთქვათ, სწორედ იმ აუდიტორისთვის, ვინც არც ერთ მხარეს ემხრობა მის ცესხმა და იპოვოს თავისი თავი, ხომ? აი ეს არის ახალი. აი ახლა რა იქნება ახალი? თქვენ იყავით უკვე, პოზიციონირებდით ჯუაში არაერთხელ, ხომ? გაქვთ რაღაც შედეგები, მაგრამ ეს არ არის ის შედეგი, რომელიც გადაწონის, თქვათ, არჩევნებს და უცნობს გაუშვებს ხელისუფლებიდან. ახლა რა არის სიახლე? აი ამჯერად თქმაში, რომ ჩვენ ვართ ჯუაში შეკრებილი, ეს ხასიათზე. ეს თეზა სწორი რომ იყო 2 წლის წინაც და 3 წლის წინაც და ახლა რომ საუბრობთ, ახლაც ვინც გვისმენს, მე მგონი უმეტესობა მეთანხმება, რომ სწორია. ეს გულის ნიშნავს ლელოს პოზიციის სისტორეზე გუშინწინაც, გუშინაც და დღესაც. ახლა ჩვენი ვალია და ამიტომ საუბრობთ ამაზე გაცილებით მეტად, რომ ყველამ, ვინც ასე ფიქრობს, გააგრძელოს ფიქრი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ არჩევნების შედეგებმა, წინა არჩევნების შედეგებმა სხვა რამ გვაჩვენა, რომ შუას მომხრე ამომრჩეველმა დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ კი მარა გამო ვარამე, ხომ არ ჯობია მაინც იქით აქეთ წავიდე, იმიტომ რომ ერთი ხომ ამბობს, რომ მთავარი ოპოზიციური ძალა ვარ თვით დარქმეული, მეორე ხომ ამბობს, რომ შეუცვლელი ვარ და მე არავის არ ასე ხმები ასე აჩვენებს ბატონ დავით.
Hotuiton bar, dar Saheli, Mosahlova, Sarda, oricum, eu am istuit. Tavari opozițiuri zala da, meure opozițiuri da, meșude opozițiuri. Ei, scăpa arcienobze, xanasia, xanisia. Ei, tavari opozițiuri zala, romeli cesegi, samtuiești ertel. Axal axal ragatza, armona knes kunista. Ișleba, xo, vaham tavrad, mai nimeni nu mai ver armovid gen zala, romeli sul ișleba. Ar eski de scuatema. Magram, me vrasla barago. Cueni amuțana, lelo samuțana, aris isrom, mosahleobas, tu tol, cuen smokalakes, davana hotrom, unda vihot principuli, unda vihot mhara tam temaze, rada tu vhedavtrom, vihacam, moguatua, tam se tuaș, heli supleba, bevrgel moguatua, tu vhedavtrom, e statusi, heli supleba, nadzala deva dagmoaș, da helci, še ce ce buli, imdoro, Europa am ar gacira sa cartelo. Heli supleba, ăla per sachetem, da imi susro, sakartvelo statusi, vermiego, magram ez dabraleboda, Europas da opoziția, romlepsac, vitom, sahemci postina, amdek, șetvuleba, konda, tagegmili. Robo, omșiuna ceagurto, ca nada, atasi si sulelevi. Ăla periga aketarom, Europa, țarmoecina, rogorț, cartuele, identobastan, șeusabamo, politicuri, brața sivrce. Ეს არ უნდა დავივიწყოთ. Ამიტომ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც ევროპა და თავისუფლება მეტად უღირს, ვიდრე ოცნება ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტია, ახლა არ უნდა აღმოჩნდეს იმ ილუზიაში, რომ ევროპის სტატუსი მაინც ხო მოიტანა და იქით კიდე ხო ისინი არიან ვიღაცები, ძველები, რომლებიც აღარ მინდა და ასე შემდეგ. Ჯანსაღად შევხედოთ ვითარებას. Ხვალინდელი დღე ქვეყნის და წარმატება უკავშირდება ლელოს წარმატებას, მაგრამ ლელო აქვე ძალიან მკაფიოდ ვამბობთ. Ჩვენ არ ვიბრძვით, არ ვიხვწვით რამე ერთპარტიული ახალი რაღაცა პოლუსების შესაქმნელად. Ჩვენ მზად ვიქნებით კოალიციის შესაქმნელად იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელთა პროგრამები და ხედვები იქნება ახლოს, ყველაზე უფრო ახლოს ლელოსთან და რომელთა პოლიტიკური წარსული არ გააჩენს იმის რაღაცა კითხვებს თუ არ ვიცი ვარაუდებს რომ ეს ხალხი ხელისუფლებაში რომ მოდიან თუ ხელისუფლებაში რომ იყვნენ ხომ ცოტა არ იყოს სხვანაირად იქცევიან ხოლმე. Ასე როგორ შეძლებთ ბატონ დავით ხარეს სავარაუდოდ იქნება ქართული ოცნება მეორე მხარეს ნაციონალური მოძრაობა. Როგორც გაუსწრელი შუა უნდა შეიკრიბოს, ანუ შუა, ის ხალხი, ის მოქალაქეები, რომლებმაც ლელოს უნდა დაუჭირო მხარი ჩვენი ღრმარწმენით, შესაძლოა ვინმე სხვასაც, მაგრამ ამ პლატფორმაზე მდგომს, სწორედ აქ უნდა შეიკრიბოს, ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრი. Სწორედ ამის გარეშე რომ უნდა გადადგას, ამ პრინციპში ეს მიემართებოდა საზოგადოებას, თქვენ ხომ ამბობთ, რომ შუა. Rudzacit, ca să gădui băsmii martebodă, marcevani gătos leloze, magram ac, tu kishe hedautrom, marcevani mainz, araris, iseti, haris, hisrom, tkuen, mokce, ce seriozulat, mumul parlament, ce poziționire, bișe sa zlebloba, ai ce amogitulit. Melia, romuzacit, cu aroma pireps, lelo, tanam șomlobas, da partnerobas, utkuati caris gaharia, romuzacit, cu romutanska disciteli hazi. Icaris savara udo chemom sluli politicul orbita zesaris nica guaramia da arian kidev partie ho qolam ro marchamul to ar bram chbe khla sadaris sakhelebt icarian svebi ar vitsi elena khoshtaria zura japaridze ari ar vitsi lomjaria nino romelsats ak ragatsa politikur isini titkos arian guarebi da sakhelebi romelsats sasuruli sakhel guarebi mitrat ai bistanats sasuruli sakhel da guarebi shuashi qopna zali Chemtuis, getqit, chemtuis sasurveli guarebi da sakhelebi arian. Ar khult emotsiurat sasurveli, aramet pragmatulat sasurveli. Chemtuis sasurveli politikuri figurebi arian Grigol Gegelia, Saba Buadze, Ana Natsulishvili, Salome Samadashvili, Lana Galdava da Deamedareveli. Da ase shenashe. Sasurvelebi ikarian. Ai danarchenebi iknebian saqironi. Tu ეს საჭიროება გაჩნდა და თუ ამ საჭირომ მიგვიყვანა ერთმანეთამდე. Მაგრამ დამოკიდებულება რომ ვისთან კი და ვისთან არა ლელო არ წვეთს ამას სახელების და გვარებების გამო. Ან გუშინ ვინ ესე იგი რა თქვა ლელოზე. Ჩვენთვის საინტერესოა გუშინ ვინ რა გააკეთა საქართველოსთვის.
da tu xeli suplevaşi copirebzi saubari, a nam copirebzi saubari, ai xeli supleva da zala upleva ro eciri da, imi scamze ro mici da da, iki dar roi cureba da, ai iki dar roi cureba da, rasa ketem da. Mai mai zdrăbiz baton da, personalul sa ket xebam desim da. Personalul mudrau bat cu intuis upro mi urebelia, vidre agmuchte magalitet nica melia. Național mudrau ba, național mudrau bam, tuiton ga ketai is arcevani rom, este egi drat strogadis, mi tu pro ukanda ukanda ukan brundeba satave. Da, miugebelia, ra, ho, ese e lideri miugebelia. Lideri, guari da sa heli chiar, chide că eu nevit, adam mi-a rechel, mat, nate sau atormi, dar nu v-au șus natlia, tu inme. Ara, poziția ga, ga, carmo adgina, ho, poziția, ai, am poziția, sme, e mici nevi, mi tom da, mi tom da. Ai strategul partnerul vor asni și nos. Romel sa regeul. Romel sa ceau, brob, scoat, meli asta mi marteba și am șem tohoși hazarațe. Ase concretul atunci pasul sfârșit că acționăm tamaze aruici strategiul partneroba partneroba conia memelia asta saubari anu ai rătăcit să suas checreba zi saubari ce n-a cum da dau în acolo ori etapi ho arceu nu am de checreba dar arceu nu bicem de checreba cum ai supra arceu nu am de checreba zi mi-am rom am de checreba da mu Arceune, vișem, nu mi se creba, am drevan de lutare, vașe, scho, araperiar, hdeba, da, araperiar, max, iseti, romel, sa, vervan, bob, ubraut, ar max, araperi, sa, kmeli, am temaze, am to partneru, ba, arceune, vișem, nu mi se creba, stuis, ki, aset, vitare, vașe, ori tipi se creba, da, șelua, vișa, ubraut, arceune, de arceune, vișem, de. Ima doba. Adu-vă tăi. Gilot sau tăcăl, cel tăcăl, care iaris. Politicul își oldă să șemte magram. Vahos, cam un jam televizor susurăm da. Pe cuvelas. Îți mădlova. Mătșgilot sau. Gilot sau. Pe cuvelas. Mă curând să stau. Mă gândesc că am ieșit să zlubă. Ușualot. Să te șiam vădă. Îți mădlova. Am dres arșivat să ne luăm să vedem tău și în sau auditorias. Dar tu tău și tu spășuri usmendit.